კიდევ ერთი საჯარო დაწესებულება, რომელიც ვიზიტორებისთვის მალე გაიხსნება. 6 თვის განმავლობაში COVID პანდემიის გამო დაკეტილი გორის საჯარო ბიბლიოთეკის კარი მკითხველისთვის 15 სექტემბერს გაიღება. თუმცა მანამდე სივრცე ყველა იმ რეკომენდაციის გათვალისწინებით მოაწყვეს, რომელიც ვირუსის გავრცელების რისკებს შეამცირებს. ერთად ვნახოთ ის წესები, რომელიც ბიბლიოთეკაში ვიზიტისას უნდა გავითვალისწინოთ. იქამდე ვიდრე გორის საჯარო ბიბლიოთეკა კორონავირუსის გამო მუშაობა შეწყვეტდა, სამკითხველო დარბაზში დავით იაშვილი ხშირად მიდიოდა. იმის გამო, რომ ბიბლიოთეკა 6 თვეა დაკეტილია, იაშვილმა არაერთი წიგნი შეიძინა, რაშიც როგორც თავად ამბობს, არც თუ ისე მცირე თანხის გადახდა მოუწია. მას სხვადასხვა ჟანრის ლიტერატურა და სამეცნიერო ნაშრომების კითხვა აიტაცებს. საკმაოდ ხშირი მომხმარებელი ვიყავი ბიბლიოთეკების, ძირითადად უფრო გამომქონდა ხოლმე, როდესაც ვწავლობდი ხოლმე უფრო პროფესიული ლიტერატურა, პროფესიული ანუ უფრო სამეცნიერო ნაშრომები, რაც ძალიან მეხმარებოდა, მაგრამ ბოლო პერიოდში, რადგან ეს კორონა პანდემია წარმოიშვა, აქედან გამომდინარე დაიხურა, რამაც შემიქმნა გარკვეული დისკომფორტი, ახლაც მაგალითად მომიწია რამოდენიმე ისეთი წიგნის ყიდვა, რომელიც მაგალითად შემეძლო რომ გამომეყენებინა ბიბლიოთეკაში და მოგეხსენებათ საკმაოდ სოლიდური თანხა ღირს დღეს წიგნები, მით უმეტეს როდესაც პროფესიულ წიგნებზეა საუბარი. დავით იაშვილისთვის და კიდევ იმ ადამიანებისთვის, რომელიც საჯარო ბიბლიოთეკით სარგებლობენ, დაწესებულების კარი 15 სექტემბერს გაიღება. კითხვის მოყვარულებს იქ კორონავირუსის პრევენციის მიზნით გათვალისწინებული რეგულაციების დაცვა მოუწევთ, რომელიც უკვე შემუშავებულია. ანუ ვიყავი აქტიური მომხმარებელი, გამომქონდა წიგნები, მაგრამ ამ კორონავირუსის გამო ვეღარ მივდივარ და ვეღარ გამომაქვს წიგნები. ბევრისთვის განტვირთვა იყო და განათლებას ვიღებდით, მაგრამ ამ დროისთვის ვეღარ ვიღებთ ვირუსის გამო. ცნობილი გახდა, რომ ბიბლიოთეკაში მისვლისგან თავშეკავება მოუწევთ იმ პირებს, რომელსაც რესპირატორიული დაავადებების დამახასიათებელი სიმპტომები ექნებათ, ხოლო დანარჩენები ადგილზე გაივლიან თერმოსკრინინგს. შენობაში გადაადგილებისთვის აუცილებელი პირობაა პირბადის გამოყენება და სადენზინფექციო ხსნარით ხელების დამუშავება. 15-დან იხსნება ჩვეულებრივი სხვა საქალაქო ბიბლიოთეკები, საქალაქო სასოფლო ბიბლიოთეკები და საკმაოდ მკაცრი რეგულაციებია დაგზავნილია ეს რეგულაციები ყველა ბიბლიოთეკაში. ჩვენს გავეცანით, თანამშრომლებსაც გავაცნობთ ძალიან მალე და პანდემიის პერიოდში გვიკავშირდებოდნენ ჩვენი მკითხველები და უნდოდათ ძალიან, რომ ელექტრონული წიგნები ქონოდა, ელექტრონულად მომსახურებოდით როგორღაც და იმედია უკვე ღმერთმა გვაცილოს ანალოგიური მდგომარეობა, მაგრამ თანდათან დავნერგავთ ამ სიახლეებს. 15 სექტემბრიდან ბიბლიოთეკებსა და მედიათეკებში აკრძალული იქნება ჯგუფური მუშაობა. ასევე ახალი რეკომენდაციების თანახმად აუცილებელი იქნება მომხმარებელ შორის ერთმეტრიანი დისტანციის დაცვა, რასაც ადგილზე ბიბლიოთეკის თანამშრომლები უზრუნველყოფენ. არსებული რეკომენდაციების უგულებელყოფის შემთხვევაში კი მომხმარებელს დაწესებულებას დაატოვებინებენ.